საქართველომ უკრაინის მიმართ მხარდაჭერა ამჯერად პრაღაში მიმდინარე საპარლამენტო კონფერენციაზე დააფიქსირა. უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის მიერ დაწყებულ ომზე და დახმარების გაძლიერებაზე ჩეხეთში ევროპელი პარლამენტარები უკვე მეორე დღეა მსჯელობენ. კონფერენციაში საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია მონაწილეობს. დეტალებს ქეთევან ქარდავა გაგვაცნობს. Ღონისძიებას მიმართა ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის წევრმა დავით სუნგულაშვილმა დააფიქსირა საქართველოს სახელით მხარდაჭერა უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის სუვერენიტეტის მიმართ და ასევე სოლიდარობა. დეპუტატმა ისაუბრა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ომის მძიმე შედეგებზე, იმ საფრთხეზე, რომელიც მუდმივად მოდის რუსეთის ფედერაციიდან და თქვა, რომ თავისუფლების მოყვარე ხალხი აუცილებლად გაიმარჯვებს. Minda ce mi-a musla, solidarobis ga mohat vii Davidsko. Kvernis a chelit mida haziga usa ucrainis da ucraineri halchis mi martu urcheu hardaceras. Ucrainis din arde grusetis mirz armoe buliomi utshuara risakartolosis, romlis teritorii soci procentit socupire bulia. Esunda das ruldes. Cengam holoder tibasuhia. Ispasuhirat rusetis sakartolosis șeceraze konda. Cengucats radugmopt rusetis șeceras ucrainasi da ucrainis kutunid regionebis araganoni iranexias. Cenguina gamovi renot europuli perspectiv. Da Ucrainastan da Moldovastan ertat gavxdet Evrokavshiris tsevri sakhmtsipo imisvis rom ganmovitarot dakavshirebadoba gansakutrebit Shavi zghvis regionshi gavadzlierot Evropis energousaptkhoeba bazris diversifikatsia memjera rom zarmatebis miqzeba shesadzlebelia saado partnyorobit da didi gamarjobis miqzeba mkholot amgzitaa shesadzlebeli sakartvelos mkhridan Ukrainis mkhardaceram tqitsia urqevi da upiropo sakartvelo dgas ukraineli khalkhis gverdit imis miukhedavat rom tavad aris egzistentsialuri saptkhis kvesh განუყოფელი რეგიონის რუსეთის მიერ გრძელვადიანი ოკუპაციის გამო. Ჩვენ არ გადავუხვევთ ამ ვალდებულებიდან, როგორც ქართველი, ისე უკრაინელი ხალხის სახელით. Მე მჯერა რომ ქვეყანა, რომელიც ასე აფასებს თავისუფლებას, ჩვენი მეგობარი უკრაინა მალე ისე იმებს გამარჯვებას. Ღონისძიების მონაწილეები საუბრობდნენ უკრაინაში მიმდინარე ომზე ევროპის მხრიდან უკრაინისთვის დახმარების აღმოჩენის გაძლიერებაზე, რათა მალე დასრულდეს ომი და ასევე აღინიშნა ძალიან ბევრი პოლიტიკოსის მხრიდან, რომ იარაღით უკრაინის მომარაგება უნდა გაგრძელდეს მაშინაც კი, როდესაც ომი უკრაინის გამარჯვებით დასრულდება. Vladimir Putin აკეთებს იმას, რასაც დაგვირდა. Ის ბევრს საუბრობდა ოცნებებზე საკუთარ გამოსვლებში და ამას კრემლში შესვლის დღიდან აკეთებდა. Vladimir Putin ოცნებობდა საბჭოთა კავშირის, საბჭოთა იმპერიის აღდგენაზე. Putin-ს არ სურს მოსწავლეებს სასკოლო ისტორიული წიგნებიდან მასზე, როგორც გორბაჩოვზე უყვებოდნენ. Putin-ს სურს ისე იგონებდნენ, როგორც იოსებ სტალინს. Რუსეთთან გვაქვს სისტემური პრობლემა. Რუსეთმა არ იცის თუ სად მთავრდება რუსეთის საზღვრები. Ბოლო 10 წლეულებში რუსეთის მიერ საზღვრების ცვლილებების სურვილი გაიზარდა, რაც დაძაბულობას ზრდის და უსაფრთხოების გარემოს ცვლის. Თუ ჩვენ არ დავეხმარებით უკრაინას და უკრაინა ამ ომს წააგებს, მაშინ შეიცვლება არა მარტო უკრაინის, არამედ ევროკავშირის, ნატოს წევრი ქვეყნების საზღვრები და ეს არ იქნება დასასრული. Ეს არ იქნება ვლადიმერ პუტინის საბოლოო მიზანი, რადგან პუტინის მიზანი ოცნება ცენტრალურ ევროპამდე მისვლა. Ucraina unda მიიღოს იარაღი ცეცხლის შეწყვეტისა და ომის მოგების შემდეგაც. Ucrainas არ უნდა მივაწოდოთ იარაღი მშვიდობის დროსაც, რათა რუსეთმა ისევ არ გადაწყვიტოს უკრაინაზე შეტევა. Რუსეთი ვერ მიაღწევს დასახულ მიზანს. Უკრაინული ჯარი ძლიერია მამაცი და ვიბრძვით გამარჯვებამდე. Ჩვენ მადლიერი ვართ თქვენი დახმარებით და მხარდაჭერით. Უკრაინა ელოდება უფრო მეტი იარაღს, რათა უფრო მეტი ოკუპირებული ტერიტორიების გათავისუფლება შევძლოთ. Ჩვენ გჯერა, რომ როდესაც ერთიანი ძალებით შევძლებთ რუსეთის დამარცხებას, კოლექტიურად მოვახერხებთ და მივაღწევთ რუსეთის დასჯას ჩადენილი დანაშაულის გამო. ასევე მჯერა შევძლებთ დემოკრატიული, ძლიერი, ევროპული უკრაინის მშენებლობას, რომელიც კიდევ ერთხელ აღაფრთოვანებს მსოფლიოს არამარტო ბრძოლის უნარით, არამედ იმ წვლილით, რომელსაც შეიტანს კონტინენტის კეთილდღეობის საქმეში და იქნება ნატოს და ევროკავშირის ღირსეული წევრი. ევროკავშირის და ნატოს წევრობას ელოდება საქართველოც, ამაზე იქნება საუბარი რამდენიმე წუთში პრაღაში საპარლამენტო კონფერენციაზე, სადაც სიტყვით გამოვა მაკა ბუჭორიშვილი, ისაუბრებს 12 პუნქტის შესრულებაზე და იმ მოლოდინზე, რაც საქართველოს აქვს 12 პუნქტის შესრულების შემდეგ, რომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. პირდაპირ ეთერში ქეთევან ქარდავა საუბრობდა.